კომისია უკლებამოსილია და ვალდებულია გახსნას დამხელი პაკეტი და გადათვალოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხმები. თუ უზუსტობა აღმოჩნდება ნაციონალური მოძრაობის ხმებში, ამ შემთხვევაში გადაიწყვეტს. Я абсолютно вот это არის ისა ფარული კეჭი რა აბსოლუტურად ყველა ირა ესე თუ დავიჭერ ნანა რითვისაც აკეთებ ხა მაგასხადებას ხდებით და გეყოფათ ყოველ იმაზე რაღაცაზე აპელირება სიმ ნამდვილადაც ეს კეჭისკრა და საკითხი ეხება ბიურეტნების გადათვლას და ვისაუბრეთ ხო ეს არ გაძლევთ სიტყვას არ გაძლევთ ფარული აღარ არის იმიტომ რომ აგერ გაჩვენებ ყველა ჩარჩოკონერტის მოვლეობა რა იყო ამ შეწყვეტეთ ამ არიცა და დაიცავით დღის წესრიგით გათვალისწინებულს საკითხი და ძალიან ხოფ ყველა სტომაზე რომ ვისაუბრეთ მხოლოდ საკითხის გარშემო ჩვენ რაც მაინტერესებს იმის იმას სტომაზე არასდროს არ არის საკითხი ხუთი ყოველთვის ვაყენებ თქვენ საკითხს რაც გაინტერესებს იმას გადასატანი ხუთის ბიულეტინების შეშალა ის ირინა უბანზე გარშემო არსაკითხია ირა არსაკითხი არის გადათვლა როდის მაშინ საჩივრების განხილვა არ არის და საჩივრების შეშალა იმიტომ შეშალა თუ არც ირა არ მინდა ამ თემაზე ვიცაობრო ჩემი კომისიის 4 წევრი იყავით უბანზე და შეცდომაში შეკავდათ კომისიის თავმჯდომარე ირა ვინ შეყავდა ვინ რა თემაც არის საკითხის მასალა ვინ შეყვანეთ შეცდომაში შეცდიტე შენ და მაგრამ ვინ შეყვანეთ შეცდომაში თემაზე ვისაუბრეთ და შევწყვიტოთ ახლა მაინდამაინც გაძევებით ხوار დავასრულებ დავამთავროთ თქვენც და მეც როცა საკითხს არ ეხება იმ საკითხის გარშემო ნუღა ვისაუბრეთ იმით ვარ ხება რომ გადათვლა და არ არის ეს ის ნინო სანდოა კიდე ნინო ოქმში რა ისა ირა რაც მოხდა ოქმში და გასწორდა იმითი რაც შეიძლება ზეთქო მე ვიზამ რამე შეიძლება დასრულებია თომაში მე-11 საარჩევნო უბნის ბიულეტენების გადათვლის საკითხი იდგა, ვინაიდან 10 ხმაში იყო სხვაობა, გაცემული ბიულეტენები და მიღებული ხმების რაოდენობა არ ემთხვეოდა ერთმანეთს, მაშინ როგორც კი მოვიდა თავმჯდომარე, მაშინ აღნიშნა აქ, რომ გამორჩათ. ამის შემდეგ დაწერეს ახსნა განმარტება აღნიშნულის თავაზე, ისინი მყარად იყვნენ იმ პოზიციაზე, რომ გამორჩათ და თვითონ გთხოვდნენ, რომ გაგვეხსნა და გადაგვეთვალა შესაბამისი ბიულეტენები. რის აუცილებლობად ჩათვალა საოლქო საარჩევნო კომისიამ საჭიროდ გავხსენით დალუქული პაკეტი გადაითვალა და ზუსტად ის 10 ბიულეტენის რაოდენობა თქვენს ნახეთ პაკეტზეც იყო დაწერილი ზუსტი რაოდენობა და გადათვლის შედეგადაც დადგა ის რაოდენობა რაც ეწერა პაკეტზე და რაც სინამდვილეში იყო შესაბამისად შედგა გადათვლის აქტი და აღნიშნული განკარგულების და აქტის საფუძველზე შემაჯამებელ ოქმში შევაწყვეთ ჩემი პოზიცია ნათელია და მთლიანად გაერთიანებული ოპოზიციის ხო ეს არჩევნები არ არის სამართლიანი, ეს არჩევნები გაყავდა, თანაც ძალიან ცუდად გაყავდა და საერთოდ უნდობლობას უცხადებ ყველაფერსაც. ეხლა დემოკრატიის ხომაც იყო, უბრალოდ ფორმალობა ჩემთვის, მეტი არაფერი. დაიწერა ჩემგან საჩივარ და შევიდა, რომ საერთოდ გაოქმებულიყო ეს ოქმი, გადათვლილიყო თავიდან და ახალი ოქმი შედგენილიყო, მაგრამ არ ჯერ პასუხი არ არის და 4 დღის გუშინ მითხრეს 4 დღის ვადა გვაქო პასუხსეო და დღეს არ მე 4 დღე გამელოდები აბარას მეტყვია მაგრამ ფაქტია რომ არ გაითვალისწინეს და არ გადათვალეს გადათვალეს მხოლოდ ის ხმები რაც იყო სადაც იყო დაკლებული ყველაფერში არის საეჭო ხმედებები გამოხატული და გამოვლენილი და მარტო აქ არ და არ იყო ხო პრობლემა რომ გადათვლილიყო თავიდან ეს უბანი და კიდე კითხვის ნიშნის ქვეშ არ დარჩენილიყო რაღაცა მაგრამ მაგით თქვენს დაინახეთ რომ არაფერს არ ითვალისწინებენ ჩვენს ნათქვამს აგზე საჩივრების განხილვა არ ყოფილა აღნიშნულის თაობაზე საოლქო საარჩევნო კომისია აუცილებლად იმსჭირდება